კიდევ ერთხელ ყოველას მოგესალმებით. შეგახსენებთ, თქვენ უყურებთ დილის გადაცემა განთიადს და სიამოვნებით წარმოგვიდგენთ დღევანდელი გადაცემის პირველ სტუმარს, ნარიყალაზე მდებარე წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი. დილომშვიდობის მამაო დაგვიწერეთ. ღმერთმა ყველა დაგვლოცოთ. დიდი მადლობა. მამა გიორგი, ჩვენ ვიწყებთ თქვენთან ერთად საუბარს სულიერი კანონების შესახებ. რამდენიმე კანონი არსებობს და აი რომელი უმთავრესი კანონი, რომელზეც თავდაპირველად შეაჩერებთ ყურადღებას და განუმარტავთ ჩვენს მსმენელს, ჩვენს მაყურებელს. საეკლესიო სწავლების თანახმად მათ ანთროპოლოგიური სწავლებით დღესაც არ დამთავრებულა პოლემიკა იმის თაობაზე, რომ ადამიანი რამდენი ბუნებისგან, ნაწილისგან შედგება. არის სწავლება, რომ ადამიანი ბუნების მიხედვით ორი სამყაროსგან შედგება, სულიერი და ხორციელი, და არის სწავლება ასევე, რომ სამი სამყაროსგან, ღირსების მიხედვით თუ ვიმსჯელებთ, სულიერი, მშვენიერი და ხორციელი. ეს ორივე სწავლება ერთმანეთს არ ეწინააღმდეგება, რამე თუ როცა ვამბობთ, რომ ადამიანი შედგება სულისაგან და სხეულისგან, სხეულში უნდა ვიგულისხმოთ ხორცი და სამშვინველი. ჩვენ ერში მცხოვრები ხალხი ვართ და ვიცით, რომ უამრავი ხორციელი კანონი არსებობს. ასევე არსებობს მშვენიერი კანონები. ხორციელი კანონები არის იურიდიული კანონები, არის სამოქალაქო კანონები, ეგრეთ წოდებული ქურდული კანონები, ქუჩის კანონები, მოკლედ სკოლაში, სასწავლებელში, ოჯახში თავისებური კანონები არსებობს, მედიცინას თავისი კანონები გააჩნია. და გვინდა თუ არ გვინდა ამ კანონებს ჩვენ ვიცავთ ან გვაცვევინებენ, ხო? და ადამიანი ფაქტურად 90%-ით ცხოვრობს ხორციელი კანონებით, უნდა თუ არ უნდა მას. მაგალითად, თუ ადამიანი არღვევს მედიცინის კანონებს, ან ჭამს ბევრს, მას დაემართება დიაბეტი. აქედან ექიმი აფრთხილებს, რომ არ ჭამო ბევრი, თორემ შენ ადრე გარდაიცვლები, სნეულებაში იქნები. თუ თქვა დაარღვე რაღაცა იურიდიულ კანონს, შენ საპყრობილეში აღმოჩნდები და ასე შემდეგ. მაგრამ ძალიან ცოტა ადამიანმა თუ იცის, რომ არსებობს სულიერი კანონები. ჩვენ ვიცით, რომ აი ძველავთქმაში 10 მცნება არის, ახალავთქმაში 9 ეტარება ძირითადად, ხო, გამოკვეთილად. მაგრამ ასევე არსებობს უამრავი სულიერი კანონი, თავად მაცხოვრის მიერ და ასევე წმინდა მამების მიერ გადმოცემული. აი დაიწყოთ, რა თქმა უნდა, იერარქიულად. რაოდენობა განსაზღვრული არ არის, იმიტომ რომ სახარებაში უამრავი სულიერი კანონია. მაგრამ უმთავრესი, რაც ადამიანმა უნდა იცოდეს, რადგან ახლა მარხვა და ბუნებრივია მარხვაში დიეტა რო არ გამოგივიდეს და მარტო ის, რომ აი მე ახსარება ვთქვი და ვეზიარე და დავდივარ ეკლესიაში, უნდა იცოდეს ადამიანმა უმთავრესი სულიერი კანონი. აი ამ პირველ უმთავრეს სულიერ კანონში რამოდენიმე კანონი არის გაერთიანებული, ეხლა ვერ მოგახსენებთ, თავად მაცხოვრის მიერ ნათქვამი. როცა იოანე ნათლისმცემელი იწყებს თავის ქადაგებას, მოუწოდებს ისრაელერს, რომ აი მოვარს მესია ჩემ შემდგომ, ის ამბობს, რომ შეინანეთ, რამოხელ მოახლოებულია თასუფეველი ცათა. თითქმის იგივეს ამბობს მაცხოვარიც, ხო? პირველი ქადაგება მაცხოვრის არის შეინანეთ, რამე თუ მოახლოებულია სასუფეველი ცათა. ეს შეიძლება ითქვას შესავალი პირველი კანონის, მეორე მსგავსი ამას თავად მაცხოვარი ამბობს უკვე, რომ იოანე ნათლისმცემლის შემდეგ სასუფეველი ცათა იძულების და მოძალადენი მიიტაცებენ მას. ანუ ღვაწლით არის, ასე ვთქვათ, საჭირო დაუკვირდება, არა ქართველობით, არა რუსობით, არა ბერძნობით, ან რომელიმე გვარიშვილობით, თავადიშვილობით და თანამდებობის პირობით, არამედ აქ შესანიშნავად არის გადმოცემული, რომ ღვაწლით, ანუ ადამიანმა უნდა მიიტაცოს, მოიპოვოს სასუფეველი ცათა. და უმთავრესი ამას მაცხოვარი ბრძანებს თავად, რომ უპირველეს ყოვლისა თქვენ ეძებეთ სასუფეველი ცათა და სიმართლე მისი და დანარჩენი ყოველივე, დანარჩენ ყოველივე შეგულისხმება ჩვენი მატერიალური არსებობა, ჭამა, სმა, ჭერი, ოჯახი, მეუღლე, შვილები და ასე. ეს ყველაფერი მეორე ხარისხოვანია და ეს მოგეცემათ. ერთმა იცის, რომ თქვენ ხშიათ, თქვენ წგურიათ, შიშვლები ხართ და ჩაგაცმევთ. აი შეხედეთ, რომ ველის შროშანებს, ხო, არ ხნავენ, არ თესავენ და ღმერთი მასზე ფიქრობს. აქედან გამომდინარე, შეიძლება ითქვას, რომ პირველი სულიერი კანონი ეს არის, რომ ადამიანმა უნდა ეძებოს სასუფეველი ცათა და სიმართლე მისი, ანუ სწორი ცხოვრების წესით, სწორი სარწმუნოებით, რომ ცხონება არის ხოლმე ხოლმე მართლმადებელი ეკლესიის პრეროგატივა და დანარჩენი ყოველივე მას მიეცემა. აი როცა მოვა ანტიქრისტე, მამები გვასწავლიან, რომ ის პირიქით ეტყვის ყველაფერს, ის არის მოწინააღმდეგე ქრისტესი, ნაცვალი ქრისტესი და ის იტყვის, რომ ეძებეთ ჭამას, მა ამ ქვეყნიური ნეტარება და თქვენ ხედავთ, რომ ასე არის ფაქტიურად დღევანდელი ჩვენი ცხოვრება და სასუფეველი ცათა თავისთავად მოვა მერე. ანუ ყველაფერს საწინააღმდეგო იქნება და თუ თანამედროვე ქრისტიანს არ ეცოდინება სულიერი კანონი, რომ უმთავრესი მისთვის არის სინანული და სასუფევლის დამკვიდრება, ბუნებრივია
მისთვის ეკლესია, ეკლესიური ცხოვრება იქნება მხოლოდ საშუალება ხორციელი დღეგრძელობის და ნეტარების. ასეც არის სამწუხაროდ. ბევრი ადამიანი ეკლესიაში მოდის, იმიტომ რომ სამსახური დაკარგა, ოჯახი დაენგრა, რაღაც გარკვეული პრობლემები აქვს და ბევრი ასეც ხადაგებს. აი მოდი ეკლესიაში, ყველაფერი კარგად იქნება შენ. მოკლედ, აი იმის გარდა რომ სული ცხოვრებაზე ესაუბრო, ყველაფერს ესაუბრებიან, თქვა, გონიათ რომ მატერიალურს მიიღებენ ეკლესიიდან. ასევე უნდა ვიცოდეთ რა არის სასუფეველი ცათა. ძალიან ბევრ ადამიანს გონია, რომ აი სასუფეველი ცათა რაღაც ერთი მწვანე მინდორია, ბალახები, ჩიტები, ჭიკჭიკი, ესაც გონიათ რაღაც შორს არის, რაღაც ასტრალურ სამყაროშია. მაცხოვარი ამაზეც პასუხობს, რომ სასუფეველი ცათა შორის თქვენსა არს. ანუ ადამიანში არის სასუფეველი, ანუ მის გულში. მაცხოვარი ბრძანებს, რომ აი მე ვდგევარ და ვაკაკუნებ თქვენი გულის კარებთან, თუ გამიღებთ, მე შემოვალ თქვენთან და ვივახშმებ თქვენთან, თუ არა და დაგვიცდის ალბათ და გვისტის კიდეც. ანუ დედამიწაზევე ხდება ადამიანისთვის და ადამიანში სასუფეველის, ასე თქვათ, დამკვიდრება. ანუ განწმენდს ხოლმე, რომ ადამიანი მიწაზევე იქნის თავის ოჯახის და თავის სამოთხეს. საგზური აქავე ხდება, საგზურის აღება ადამიანს რო შეხედა, მიხვდები ის სასუფეველში მოხვდება თუ ოჯახში მოხვდება, ხო? ძალიან ძნელია, რა თქმა უნდა, ამის გარკვევა, მაგრამ თუ ადამიანი დღესავე, აი ამ წუთში, დღეს ხვალ ზეგ არ ფიქრობს სასუფეველის დამკვიდრებაზე, გულის განწმენდაზე, აი შემდგომში რაღაც მერე არაფერი აღარ აშველება მას. ყოველს მოვინანიებდა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, აი ამიტომ პირველი, როგორც აღვნიშნეთ, მაცხოვარი მოითხოვს ჩვენგან. აი რა შეიძლება ადამიანმა მოიპოვოს ამის მაგივრად, ხო? თქვა, თუ კი სულს წარიწმენდავს და თემსოფლიო შეიძლება, მისთვის არაფერი მნიშვნელობა არ ექნება, იმიტომ რომ თქვენ ისეთ როგორ აღესრულა ძალიან ბევრი დიდი ადამიანი, ხო? სოფლიო დაპყრობელი ალექსანდრე მაკედონელი, მილიონერები, მილიარდელები, არაფერი მოუტანიათ, არაფერი წაუღიათ ამ ქვეყნად. აი მაგალითად რუსები როცა იყებენ წირვას, ხო, ისეთი ასამაღლებელია ჩვენთან არის მაგალითად კურთხევულებს მეუფება მამისა, ძისა და სულისაძმედისა. და რუსულში ცოტა სხვანაირად არის, ესა იქ არის კურთხევულებს მეუფება სამეფო წმინდა სამების. ანუ მეფობა სამეუფო, ესე იგი სასუფეველი წმინდა სამების. აი ადამიანი წირვას რო იყებს, ის ითხოვს რომ მის გულში დამკვიდრეს წმინდა სამების სუფევა და წმინდა სამების სუფევა არის სასუფეველი ცათა ადამიანში. როგორ იყება მაუჩვენო, ესე იგი რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყავს სახელი შენ, სად? ჩვენს გულში იყოს ხო მისი წმინდა სახელი? აი აქ მამაო ჩვენოთები ადამიანი იწყებს სასუფეველში შესულას, მაგრამ ჩვენ გულში სამწუხაროდ შეიძლება ადგილი არ არის სასუფეველისთვის, იმიტომ რომ ჩვენი გული, გული სამწუხაროდ ემამება გამოსახეს, დაავადებულია ძალიან ბევრი სნეულებებით, ხო? აი მაგალითად ნაყოლოვანება გამოსახულია როგორც ღორი, რაღაც შური როგორც გველი და ასე მრისხანება როგორც აფთარი ვეფხვი და ასე შემდეგ. ესეთი საინტერესო სქემაა გამოსახული. და თუ ჩვენ გვინდა რომ ღმერთი დაემკვიდროს ჩვენში და ჩვენ ეს მარხვა, ლოცვა, აღსარება და ზიარება, ასე ვთქვათ, ნაყოფიერი იყოს, აი ჩვენ უნდა ვიფიქროთ ამ პირველი სულიერი კანონის აღსრულებაზე. დღეიდან კარგია რომ ორშაბათია და ადამიანმა არ ამარტო ორშაბათს, ყოველ დღე უნდა იფიქროს იმაზე, რომ აი თუ დღეს შენ არ გადადგი პირველი ნაბიჯი სასუფეველისკენ, ხვალ უკვე იქნება ძალიან გვიან. და აქედან გამომდინარე, ამას ყველაფერს ჭირდება სინანული. თუ შენში არ არის სინანული, არავითარ სასუფეველზე არ შეიძლება იყოს საუბარი. ზოგს გონია რომ მე არ ვიმარხულებ, არ ვილოცებ, არ ვივლი ეკლესიაში, მართლმადებლობა რა მნიშვნელობა აქვს, კათოლიკობა და ასე შემდეგ და ჩემ გულში არის ღმერთი. ძალიან ბევრი ადამიანს გონია რომ ეს გულში არის ღმერთი, მე გულში მწამს, გულში ვაღიარებ ქრისტეს, არავითარი მოძღვარი და არავითარი ეკლესია მე არ მჭირდება. ეს არის ხიბლი, ეს არის ამპარტაუნება, ასე თქვა საკუთარ თავში მე ჩემებური წმენა მაქვს. ასე შემდეგ და არავის არ განვიკითხავ, არ მრუშობ, არ ყაჩაღობ, არ ქურდობ და მე უკვე სამოთხეში ვარ და ძალიან ბევრი ადამიანს სიზმრისეულ ხილვებში ეჩვენება უკვე სასუფეველი სამოთხე, იღვიძებენ ნეტარ მდგომარეობაში, ბედნიერები გახარებულები, ღმერთმა ყველა გახარებული და ბედნიერი აყოფოს, მაგრამ განწმენდილი გურის გარეშე, სიყვარულის გარეშე, სინანულის გარეშე ადამიანში ვერ დაემკვიდრება სასუფეველი ცათა, იმიტომ რომ ღმერთი არის სიყვარული, ღმერთი არის გზა, ჭეშმარიტება და სიცოცხლე. და ეს ყველაფერი ჩვენი გულიდან იწყება. ვსიათ უყარს ხოლმე უწმინდეს სამის თქვა, ეს არის სოლომონ ბრძენის სიტყვები, შილო მომეცი გული შენი. ანუ ღმერთი ითხოვს ჩვენ გულს, სული სხვეფლი ღვთისაა, სული შემოსრული, გული შემოსრული, დამდაბლებული, ღმერთთან არა შეურაცხყოს. რას ნიშნავს ეს? ანუ მთავარი არის გული. ელემენტარულად აი ჩვენ მინდა შეგახსენოთ ესეთი, ეს არის სიმდისი, ხო, ადამიანში არის ბერძნული სიტყვა, ნიშნავს თანაცოდნას და ქართულში ერქვა გულით გონება, თანაგონება.
ანუ ადამიანს ღმერთმა მისცა გულში გარკვეული რწმენა, გარკვეული აღსარებლობა, რითაც ის ეძებს ღმერთს. თუ ადამიანის გული მკვდარია, ანუ არ ეძებს ღმერთს, ბუნებრივია დაკეტილი იქნება მისი კარები სამუდამოდ. Da imodi შევხედოთ ახლა გავიდეთ ქუჩაში, რამდენი ადამიანის თვალები არის დაღურებული, სევდიანი, დეპრესიული, რამდენი ადამიანში არის ჩამკვდარი ტოლვა სასუფეულისკენ, ლოდინი სასუფეულისა. თუმცა რელიგიურები არიან, მარხულობენ, მარხვას როგორც სახაც ისე უყურებენ, როზე დამთავრდეს ერთი რომ თქვა საცივილი ვირთვა, კოჭილი ვირთვა და ასე შემდეგ და მარხვა ერთ-ერთი უმთავრესი საშუალებაა ჩვენს გულში სასუფეველი დაემკვიდროს. ელემენტარულად ახლა თუ ჩვენ გულში მაცხოვარი არ იშვება, რამდენჯერაც გინდა იშვას იერუსალიმის ბეთლემში, თქვა რა აზრია ამ ყველაფერს, ხო ჩვენ თუ მის მიღმა დავრჩებით და ასეთი სწავლება აქვს ეკლესიას, როგორც ის ბაგა იყო დანაგვიანებული, დაბინძურებული ცხოველების ადგომია, ხო ბაგა უარესი არის ჩვენი გული დღეს მრავალი უკეთურებით და მრავალი ცოდვებით და აქედან გამომდინარე შობის მარხვაში მაინც უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ ჩვენ გულში იშვას მაცხოვარი, მაგრამ თუ ჩვენში სურვილი არ იქნება, თუ ჩვენში არ იქნება მოლოდინი მაცხოვარი შობის, მისი განკაცების, არანაირი შობა ჩვენში არ აღესრულება. მამა გიორგი, აი თქვენ ბძანეთ, რომ არსებობენ ადამიანთა კატეგორია, ვინც იძახის, რომ მე არანაირი დავშოთ ეკლესია არ მჭირდება, მოძღვარი არ მჭირდება, ჩემში არის, მე ვხედავ უფალთან ურთიერთობას, ასევე ხშირად ხსმენია, ალბათ თქვენც უფრო ხშირად, რომ არის ესეთი მოსაზრება, ასეც იძახიან, რომ უფალი ხო არის, კაცთ მოყვარი, უფალთ ყველა უყვარს და რატო არ უნდა ითვას ისიც, ვინც არ დადის ეკლესიაში ან ცოდავში ხომ ისი შექმნილია, ხო, აი ესეთ დამოკიდებულებაც არსებობს. აი ამაზეც რომ ბრძანოთ. რა თქმა უნდა, ამაზე ეკლესია აქვს პასუხი. აი მაგალითად რო შეეკითხო ნებისმიერ რელიგიის წარმომადგენელს, ბუდის მუსლიმას, გეტყვის ყველა რომ ვერ ცხონდები თუ არ დაიცავ კანონებს და წესებს. მაგრამ ჩვენთან ცოტა სხვანაირად არის საქმე. ადამიანი რომელიც მოციქული იყო და მასხოვართან იყო ჯოჯოხეთში აღმოჩნდა და ადამიანი რომელსაც ავაზაკი ერქვა სამოთხეში აღმოჩნდა. აი წერია რომ თქვა მარხულობდა, ეზიარებოდა, არაფერი არ წერ, არც მონათლული არ იყო, ხო საერთოდ. რა თქვა ამ ადამიანმა, მე და ყველამ გაიგოს, ხო? პირველი მეორე ავაზაკზე უნეო პირველ რიგში ამას რომ ორი ავაზაკია, კაცობრიობა ორი ავაზაკის სახეა. ანუ ერთი ავაზა აგზელებენ ავაზაკობას, ისე იციან ხოლმე, ხო, თუ ღმერთი არსებობს, ჩამოვიდეს და გვეხმაროს და მერე მოვალ ეკლესიაში, იგივე უთხრაინ ავაზაკმა რომ გვიხსენი და გადაგვარჩინე. მეორე უნეო რომ ჩვენ რა მდგომარეობაშიც ვართო, ეს ჩვენი ბრალია ყველაფერი, მაგას ნუ ეუბნები ნურაფერსო და მიუბრუნდება მაცხოვარს და ეუბნება რომ მე არა ვარ ღირსი ბუნებრივია ცხონების და მომიხსენე უბრალოდ ოდეს მოხვიდეს უფევითა შენით. ადამიანი რომელიც არ უმალხურია, არაფერ არ გაუკეთებს. ავაზაკობის გამოყენება არა, თავისი უძლურება რომ მასჭირდება მესია, მასჭირდება ცხონება და დამცირებული და შენერწყებული ღმერთს სთხოვს ცხონებას და მასხოვარი კი არ ეუბნება, აი ნახოთ, გავითვალისწინებ და ასე შემდეგ. დღეს შენ ჩემთან ნახა სამოთხეში, რაც არ უთქვი აბრაამისთვის, მოსეს შეიყვანა. პირველი შევიდა და აი ამით არის მართლმადიდებლობა, ქრისტიანობა აღმატებული სხვა რელიგიებზე, რომ ასეთი რამე წერია ლუკას სახარებაში მარტო და ყველამ უნდა გავითვალისწინოს, რომ არავინ არ ვიცით, ვინ ცხონდება, ვინ არ ცხონდება, მაგრამ ის უნდა ვიცოდეთ, რომ ნებისმიერ დროს შეიძლება ცხონება. ადამიანი უკვე გარდასრულიყო, ხო, ავაზაკება რამდენი ხანი იქნებოდა ჩამოკიდული სიკვდილის წინ, მოკრძალებით დაიმდაბლა თავი, აღიარა ყველაფერი საკუთარ თავს და აბრალა. კი არ თქვა რომ აი მეზობელი ყავდა ცუდი, თქვა და მე ძას ამიჩაგრებოდი და ასე ვიყავდი. ძალიან ბევრმა იცის ახსარებაში თავის მართლება, ხო, ამის ბრალია, იმის ბრალია. არა, ავაზაკი თქვა რომ არსებულ მდგომარეობაში რომ ვარ, ეს ყველაფერი არის ჩემი ბრალი და ღმერთო მე არა ვარ შენთან ყოფნის ღირსი, არა ვარ ღირსი რომ შენ ჩემს გულში შემოყვიდე, მე ვცხონდე, მაგრამ უბრალოდ მომიხსენია სუფევითა შენით. და ერთმა მისცა პასუხი რომ შენ დღეს სამოთხეში ხარ. აი ეს არის მართლმადიდებლობა და აი ესეთი სწავლება აქვს ეკლესიას, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს ახლა რომ ჩვენ არ უნდა ვიმარხულოთ, არ უნდა მოვინათლოთ და აი ბოლოს ეს ბოლო შეიძლება ვერ მოვასწროთ. ეს არ არის ის როდის დავტოვებთ ამ საფელს ხო მამაო და ამდამ. რა თქმა უნდა, მართლმადიდებლობა არის უნივერსალური რელიგია, კლასიკური რელიგია და ყველაფერზე აქვს პასუხი ამ ეს თაობაზე. აქედან გამომდინარე ჩვენ ავაზაკები აღარ ავართ მადლობა ღმერთს, მაგრამ არც უკვე წმინდანები არ ავართ. რაღაც გზაში ვიმყოფებით და ღმერთმაინებოს რომ 7 იანვარს ჩვენს გულებში შობილიყოს იესო ქრისტე თავისი მაცხოვრებელი მადლით და ჩვენში გამოისახოს იესო ქრისტე. ჩვენ არა ვართ გიორგი კახაბერი და სოფია, ჩვენ ვართ ქრისტიანები პირველ რიგში, ვატარებთ ქრისტეს სახელს და ვინმე არა თქვას რომ ვაი რანაირი ქრისტიანები ხართ თქვენ, იმიტომ რომ პირდაპირ წერია თქვენით იგმობა ქრისტე საზოგადოებაში და თქვენითვე იდიდება. და რა იმით მარტო როგორ ვიწერ პირჯვარს, როგორი ფსკვილი მიკეთია, როგორ ამაქ წვერი გაშვებული, როგორი ანაფორა და ჯვარი მიკეთია და ასე შემდეგ. თუ ჩვენი ცხოვრების წესი უნდა იყოს სასუფევლის ძიება საკუთარ გულში
და შემდგომში როგორც ძალიან მიყვარს ეს სიტყვები, სერაფი მესაროველი ბძანებს, თუ კი ერთი ადამიანი ცხონდება და მოიპოვებს სასუფეველს, მის გარშემო ათასები ცხონდებიან. ასეთი იყო ბერი გაბრიელ გურგებაძე და მრავალი წმინდანი. აი ისინი დღეს ჩვენ ასე ვთქვათ, გვათბობენ და გვაძლიერებენ და რატო არ შეიძლება ჩვენც ასეთები გავხდეთ, ხო? რა თქმა უნდა, ისინი ადამიანები უნდა განეხთოს, ღმერთს უნდა ყველა ადამიანის ცხონება და ჭეშმარიტებასა შინა მოსვლა. ვერ ხედავენ რომ ყავდეთ მოძღვარი, თუნდაც იგივე ის რომ ხელზე უნდა ემთხიონ, ესეც მათთვის დამპრკოლებელია, რომ რატომ უნდა ემთხიონ ხელზე მოძღვარს, რატომ უნდა უთხრან მას ახსარება, რატომ უნდა გაანდონ მას ეს თავისი კერია თუ საიდუმლოა. რომ ადამიანის სანამ ფიზიკურა ჯანმრთელია, ექიმი არ აინტერესებს, ხო? როგორც კი ცუდად გახდება, მე მაჩვენეთ კარგი ექიმი და გარბის და ეძებს, გაყიდის ყველაფერს, ოღონდ ექიმთან ეხვეწება ექიმო მიშველი. ასია ადამიანის, როგორც კი სულიერად მიხვდება, რომ ცუდად არის და შეჭირებას ჩავარდება, მე ეძებს მოძღვარს. ადამიანი, რომელიც ახლა ზღვაზე პლიაჟზე წამოგორებული, თქვა შოზიში, შეზლონგი თუ რა ქვია იმას და სვავს ყავას და რაღაც ესე, არ უნდა ხო აფიქროს მოძღვარზე, ფიქროს ახლა ჩავალ თბილისში, ავაშენებ, გავყიდი, შევცვლი მანქანას, წყალში რო შევა ზღვაში და ჩაძირვას დაიწყებს, რა რას რას ეძებს მაშინ, ხო? მაშინო ეძებს მიშველებს, ხო? ხსნელი ჭირდება მას. ანუ ადამიანს, როდესაც ხსნელი არ ჭირდება, არც მოძღვარი არ ჭირდება მას. როგორც კედემენი მიხვდება, რომ მე ცოდვილი ვარ, ავაზაკივით და ასე აღარ შეიძლება ცხოვრება, თუ ხორცილად მიხვდება, რომ ცოდვილად არის ექიმს ეძებს და თუ სულიერად მიხვდება, მე ეძებს მოძღვარს. ეს ადამიანები, ვისაც ჯერ მოძღვარი არ ჭირდება, მათ არ უგზნიათ ღმერთის, ასე ვთქვათ, საჭიროება თავის თავში. როგორც კი გაუჭირდებათ, როგორც კი მიხვდებიან, რომ ცოდვილები არიან, რაღაც გარკვეული ხიფათი შეემთხვევათ, ან გონიერ მდგომარეობაში ჩავარდებიან და იტყვიან, მაინც და მაინც რამე უნდა შემეთქვას, რომ მოძღვარიდან მივიდე და თქვათ ეკლესიაში დავიწყო სიარული, აი მაშინვე მივლენ ისინი მოძღვართან. თუმცა თათ არ არის საუცილებელი ცხონებაში მოძღვარი. ავაზაკს არ ყოლია მოძღვარი, ხო? მაგრამ ცხონდა. მარიამ მაგდალენეს მოძღვარი არ ყოლია, მაგრამ ცხონდა. კარგია მოძღვარი, საჭიროა დაგეხმაროს, მაგრამ ის რა აი დოგმატურად რომ მაინც და მაინც უნდა ყავდეს, ახლა ესე კამათი შეიძლება ამაზე, მაგრამ 99 კარგია, იმიტომ რომ შენ დაგეხმაროს, გასწავლოს, რომ დაიმკვიდროს ასოფეველი ცათ. ეხლა მამაგერი კიდევ ერთი საკითხი, ახან ჩვენ ამ მოძღვრის თემას შევეხეთ. ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტუალური გახდა, ალბათ არ შესაძლოა მანამდეც. ძალიან ბევრი აიგივებს რიგით მოძღვარს ან დაუშვათ ერთ პიროვნებას თავს ეკლესიას, თავს მართლმადიდებელ სამყაროსთან და შეიძლება რომელი მოძღვრის ან რევლის ან არ ვიცი მედავითნის ცოტა უღირსი საქციელის გამო ან პირდაპირ თქვა არშტუისის ახარებულ საქციელის გამო იძახე, რომ აი ეს არის ეკლესია და როგორ მივიდე, რატო ვიარო ამათთან და თითქოს კონკრეტული პირები წარმოადგენენ ქრისტიანობას, ხო? ამაზეც აქ პასუხი ეკლესიას კახაბერ, ბიბლია რომ ჭეშმარიტების სიგნია და ყველაფერი წერია და არაფერი დაუმალია, ის არის ზუსტად რომ შეიძლება დაემალა ბიბლიას, ასე ვთქვათ, იუდას არსებობა, ხო? და ის ნატლუანებები, რაც დიდ ადამიანებს გააჩნია. ხო, ამაზეც წარმოვიდგინე. ძალიან დიდ პატრიარქს და თქვათ, მატრიარქს ჰქონდა რაღაც გარკვეული ადამიანური სიზუსტეები. ეს ყველაფერი აღწერა ბიბლიამ და გადმოსცა, თორე იქ რაღაც შელამაზება შეიძლება და დაფარვა შეიძლება და ანუ ეს არის საუბარი იმაზე, წარმოვიდგინეთ ახლა რომ რომელიღაც სნეული, რომელიც მკურნალობს სავანტყოფოში, განვიკითხოთ, იმიტომ რომ თქვათ, აი ეს აქ მკურნალობდა და ვერ განეკურნა და თავარი ექიმი გავრანდო, თქვათ, რომ კაცო მე შენ მკურნა, მაგრამ შენ თუ ვერ იკურნები და არ მიჯერებ, მე რა შუაში ვარ, ან ექიმი რომელიც კარგი ექიმია, მაგრამ თვითონ არ იცავს იმ თქვათ მედიცინის კანონებს და ეს მედიცინაა, ამაში დამნაშავე და თქვათ ექიმები არიან დამნაშავე, რა შუაშია ეს, ხო? და სამწუხაროა მაინც, ხო, ახლა გამადიდებელი შუშებით უყურებენ მაინც მოძღვარს, მაგრამ ერთი გარკვეული მოძღვრის უღირსის აქციელი სულაც არნიშნავს იმას, რომ ეკლესიაში არ არის კარგი მდგომარეობა და თქვათ ეკლესიაში რა პრობლემებია. ეს იყო, არის და იქნება. იმიტომ ადამიანის ბუნება არის დაცემული, ასე პატრიარქებიც იყვნენ, მწავლებლები არიანელები იყვნენ, თქვათ ნესტორიანელები იყვნენ,
Harari, es kann sich was sagen, da kann man gehen damit rum. Da haben wir gesehen, die Didi, Mozikuli, Rogoritsik, Otoma, die Didi Patriarch, Rogoritsik, Nestor, Mozwat, Mozwari, Alexander, Imashi, Alexandria, Ariose, Jojo Kitschitsau, die nicht das Quat. Aber es ist auch nicht so. Ich sage, ich habe es ist Biblia, es ist Israel, wie so das Quat, ich habe es gesagt, Erti, Adamian ist Gamo, ich habe es gesagt, Arscheileba, ich ist Quaro, ich habe es gesagt, ich habe es gesagt, ich habe es Striptische Uschitz-Auida, mit David Nebitz, du bist Arianda, du musst gar nicht rumlaufen, du bist Arianda, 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 du bist Ich habe eine Magalithie. Ich habe eine Movie, ich habe eine Schwamme, ich habe eine Schwamme, ich habe eine Schwamme, Es muss gar ja, aber es muss auch schon, muss gar ja, argwind da überall, da imit auch mal am Konstore. Du kannst nicht irgendwo, man kann nicht, ich bin wieder da, ich bin da, aber ich habe jetzt eben das, ich bin wieder so aus, du, aber so aus, da, ich bin nicht so aus, da, wo mir die Kutri dann nach Richard Mosul, ich bin da, ich bin, ich bin da, muss gar, ich aus, du, ich aus, Marquas, da, Rogori, Arma, Interesses. Ich meine, was auch noch, ich war die Tür. Du musst das Area, Paris, Lebzerum, Adaben, Tweets, Zurgs, Titon, Harap, Sarak, es ist immer so ein bisschen, ich habe so ein bisschen, Aras, Lebe, Ogram, Kargat, Kadage. Aber mein Job ist, ich muss gar nicht mehr, ich kann da gibt es gar nicht, das ist Lebs geht es. Aber du sagst, ich muss das jetzt wohin in Tour. Ich bin ein Juda, Mozikulis, Skause, wieder, ich nehme ein Ariosis, dann ist Doris, Skause, Halche. Aber man sagt, ich bin sehr, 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 sehr,